გამარჯობა. ამ გაკვეთილში საკმაოდ საინტერესო ფრაზებს განვიხილავთ. ეს არის ამინდთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა არხი გამოვიწეროთ და ვიდეო მოვიწონოთ დასაწყისშივე და შემდეგ გადავიდეთ გაკვეთილზე. ესე იგი, პირველი ჩვენი წინადადება არის შემდეგი. I saw lightning in the sky. I saw არის მე დავინახე, წარსულში დავინახე. Saw, see არის ამისი, ასე ვთქვათ, აწმყო დროში როდესაც ვამბობთ, see არის ხედვა, რაღაცის დანახვა. I saw არის მე დავინახე. I saw lightning. Lightning არის რაღაც განათება, მაგრამ ამ შემთხვევაში არის ელვა. I saw lightning in the sky. Sky არის ცა, in the არის ში და სიტყვის წინ იწერება. ცაში. I saw lightning in the sky არის მე დავინახე ელვა ცაში ან ცაზე. შემდეგ I heard, ნახეთ როგორ ვამბობ, heard. აი ეს თითქოს ენა შიგნით შემაქვს და heard. ავატრიალებთ, ხო? I heard thunder. Thunder last night. Thunder არის ქუხილი. I heard thunder last night. გასულ ღამეს, წინა ღამეს, last night არის გასული ღამე, ჭექა გავიგონე. ჭექა ქუხილი გავიგონე, ასე რომ ვთქვათ. I heard thunder last night. შემდეგ. Be careful, be careful. არის be careful, ალბათ ხშირად შეგვხვედრია ხოლმე რაღაც წარწერებზე, არის ფრთხილად იყავი. იყავი ფრთხილად. Be არის იყო, ყოფნა. Be careful არის ფრთხილად იყავი. There is, აქ არის ice on the road. There is ice on the road. გზაზე არის ყინული. Ice არის ყინული, ანუ ყინვა. There is ice on the road. გზაზე არის ყინული. შემდეგ. It is cold outside. ეს მე მგონი ყველაზე მარტივია. It is არის, ეს არის cold outside არის ცივა გარეთ. Outside არის გარეთ. Inside არის შიგნით. ეს მე მგონი ვიცით. It is cold outside. გარეთ ცივა, გარეთ სიცივეა. შემდეგ. A snowflake, a snowflake. Snowflake არის ფიფქი. Snowflake landed on my nose. A snowflake არის ფანტელი, იგივე ფიფქი, landed on my nose. Landed არის დაეცა. ან, ასე ვთქვათ, landed თვითმფრინავზეც იტყვიან, ანუ plane landed. ანუ თვითმფრინავი დაჯდა. მაგრამ ამ შემთხვევაში არის ფიფქი დაჯდა, უფრო დამეცა შეესაბამება, ხო? A snowflake landed on my nose. ანუ ფანტელი ცხვირზე დამეცა. On my nose არის ცხვირზე. Nose არის ცხვირი და on my არის ზე არის on და my არის ჩემი. გადავიდეთ შემდეგზე. I love the sound of rain. I love the sound. მე მიყვარს ხმა of rain. წვიმის. მე მიყვარს წვიმის ხმა. I love the sound of rain. კიდევ ერთხელ გავიმეორებ. I love the sound of rain. There is dew on the grass. There is dew on the grass. ნახეთ, ნამი არის dew. There is dew არის აქ არის ნამი. On the grass არის ბალახზე. Grass არის ბალახი. On the, მე მგონი მივხვდით უკვე კარგად გაგვიჯდა on რო წინ ეწერება და in და ზოგადად ეს ნაწილაკები. სიტყვას there is dew on the grass, ანუ ბალახზე არის ნამი. ბალახზე ნამია. შემდეგ. Hail, hail is falling from the sky. Hail is falling from the sky. Hail არის სეტყვა. Hail is falling, ანუ სეტყვა ეცემა, ან მოედინება, falling არის რაღაცა რომ აი ჩამოვარდება. From the sky, ანუ from არის დან. Sky არის ცა და გამოდის ციდან. Hail is falling from the sky. ანუ სეტყვა ციდან ეშვება, ან მოდის, ან ცვივა, როგორც გინდათ. შემდეგ, the tsunami. ცუნამს ისე ვამბობთ, როგორც ცუნამი ქართულად, თუმცა რა თქმა უნდა ინგლისური ინტონაცია უნდა დავუმატოთ. The tsunami, tsunami. ნახეთ, მახვილს ვაკეთებთ ცნამიზე, tsunami. Destroyed, destroyed არის განადგურა. The village, village არის სოფელი. ანუ the tsunami destroyed the village. ცუნამმა სოფელი გაანადგურა. The tsunami destroyed the village. შემდეგ. A big storm is coming. A big storm is coming. A big არის დიდი, შტორმი მოდის. აი storms ვამბობთ, მაგრამ აი storm, აი storm რაღაცნაირად ვაბრუნებთ ამ თ ასობგერას. Storm is coming. ანუ დიდი შტორმი მოდის. A big storm is coming. შემდეგ. The weather is hot today. The weather ამინდი is hot. ცხელია დღეს. ანუ დღეს ცხელა, ან დღეს ცხელი ამინდია. The weather is hot today. შემდეგ. The cloud looks like a rabbit. The cloud არის ღრუბელი, looks like, ზოგადად looks like არის რაღაცას, რაღაცა რომ გავს. მაგალითად, she looks like her, ანუ ის იმას გავს, მაგრამ the cloud looks like a rabbit. ამ შემთხვევაში გვაქვს ღრუბელი კურდღელს გავს. ანუ rabbit არის კურდღელი და looks like ეს ზოგადად ფრაზა არის ესეთი, რომ დავიმახსოვროთ, რომ არის ჰგავს ვიღაცა ან რაღაცა რაღაცას გავს. The cloud looks like a rabbit. ღრუბელი კურდღელს ჰგავს. შემდეგ, don't step in the puddle. ამ შემთხვევაში აპოსტროფიც გვაქვს. Do not ესე დაიწერებოდა, ანუ მხოლოდ o ასობგერა აკლია არ ვიცი რატომ ამოკლებენ ესე, მაგრამ ხშირად ხვდება ხოლმე და უნდა ვიცოდეთ. Don't step in the puddle. Do not ან don't ერთი და იგივე მნიშვნელობა აქვს. Step in the puddle. გუბეში ფეხი არ ჩააბიჯო, ან არ ჩაყო, ან არ ჩავარდე. Step არის ნაბიჯი. Do not step, ანუ არ ჩააბიჯო in the puddle. გუბეში. ანუ გუბეში ფეხი არ ჩაყო. შემდეგ, the sunrise woke me up. The sunrise არის მზის ამოსვლა, woke არის გამოღვიძება, woke me up არის გამაღვიძა. ანუ the sunrise woke me up. ან წარსულში წერია, ნახეთ, wake me up არის აწმყო დროში, განუსაზღვრელად არის wake me up, გამაღვიძე. ასე გადმოითარგმნა, მაგრამ აქ წერია woke me up. ანუ გამაღვიძა უკვე მე. უკვე მე გამაღვიძა მზის ამოსვლამ. The sunrise woke me up. მზის ამოსვლამ გამაღვიძა. შემდეგ. The sunset is beautiful today. The sunset is beautiful today. Sunset არის მზის ჩასვლა. Beautiful ალბათ ყველამ ვიცით რომ არის მშვენიერი ან ლამაზი და today არის დღეს. ანუ მზის ჩასვლა დღეს ლამაზია, მშვენიერია. შემდეგ. შემდეგ გვაქვს ესეთი a rainbow appeared after the rain. A rainbow appeared after the rain. ნახეთ, ახლა განვიხილავთ თვითონ სიტყვას არ შეგეშინეთ. A rainbow არის ცისარტყელა, appeared არის გამოჩნდა, appeared ადამიანზეც იტყვიან ხოლმე, she appeared. ანუ ის გოგონა გამოჩნდა. A rainbow appeared არის ცისარტყელა გამოჩნდა, after არის რაღაცის შემდეგ. After the rain გვაქვს ამ შემთხვევაში, rain არის წვიმა და after the rain გამოდის წვიმის შემდეგ. ანუ ქართულად გამოდის, რომ წვიმის შემდეგ ცისარტყელა გამოჩნდა. A rainbow appeared after the rain. შემდეგ. The wind is very strong. The wind is very strong. The wind არის ქარი, is Very strong არის, very არის ძალიან და strong არის ძლიერი. ამიტომ გამოდის ქარი არის ძალიან ძლიერი, ან ქარი ძლიერია. შემდეგ, it is a sunny day. It is a sunny day. It is არის ეს არის, a sunny day არის მზიანი დღე. It is a sunny day, ანუ მზიანი დღეა. ეს იყო ჩვენი ამინდების გაკვეთილი. დავასრულებთ აქ ჩვენს გაკვეთილს, იმედია მოგეწონათ. არ დაგვავიწყდეს გამოწერა, დაკომენტარება და ვიდეოს მოწონება. მადლობა რომ გვიყურეთ დროებით.